კლდიაშვილის 8 ნომერში მდებარე საცხოვრებელ სახლს დანგრევა ემუქრება. ტერიტორიაზე კომპანია მრავალსართულიანი ნაგებობის აშენებას გეგმავს. პროექტი 2012 წლის ოქტომბერში მერიამ დაამტკიცა და იგი 6-სართულიანი სახლის აშენებას ითვალისწინებს. კომპანიის წარმომადგენლებმა ცოტა ხნის წინ არსებულ პროექტში ცვლილებების შეტანა და დამატებითი სართულის დაშენება მოითხოვეს. მენაშენეები აცხადებენ, რომ პროექტი კანონის სრული დაცვით განხორციელდა და მასზე უკვე დიდი რაოდენობის თანხა დაიხარჯა. შესაბამისად ისინი დათმობაზე წასვლას არ აპირებენ. ბათუმის მერიაში კი აცხადებენ, რომ არქიტექტორთა საბჭომ ინვესტორს რეკომენდაციებით მიმართა, თუმცა გაითვალისწინებენ რეკომენდაციებს ინვესტორები უწყებაში არ იციან. ბათუმის მთავარი არქიტექტორი თვლის, რომ თავის დროზე ნებართვის გაცემა მიზანშეწონილი არ იყო, მაგრამ ამჟამად ხარვეზის აღმოფხვრა იურიდიული პროცედურების დაცვით დაგვიანებულია. ამ შენობაზე გაცემული აღშენებლობის ნებართვა იქ სანაცვლოდ უნდა აშენდეს 6-სართულიანი საცხოვრებელი შენობა, საცხოვრებელი სახლი. მენაშენეს გაუჩნდა სურვილი სართულების დამატების, რაზედაც გააკეთა შესაბამისი მომართვა ქალაქ ბათუმის მერიაში. მე ვფიქრობ, რომ თავის დროზე დამუშავება საკმაოდ პლანქია და ძალიან ბევრი ნიუანსი არ იყო გათვალისწინებული. მაგალითად, კონკრეტულად შენობა არ არის კონტექსტური. შენობას ნაგებობა არ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ანუ ის არ არის ზეგთან ნუსხაში შეყვანილი. მშენებლობის ნებართვა გაცემული არის 2012 წელს. არქიტექტურ გეგმარებითი დავალება პირველი გაცემული არის 2008 წელს, შემდგომი არქიტექტურ გეგმარებითი დავალება გაცემული არის 2011 წელს და შესაბამისად განცხადება შევიტანეთ მერიაში ერთი სართულის დამატების თაობას. გარკვეული თანხები არის გახარჯული და ამ მხრივ ჩვენ გაგვაჩნია ინტერესი და მოახდინოთ პროექტის რეალიზაცია.